ატენის ღვთისმშობლის მიძინების ტაძარი ქორიდან 12 კილომეტრის დაშორებით ატენის ხეობაში მდებარეობს. ტაძარი მდინარე ტანას მარცხენა ნაპირას, ფრიალო კლდის კიდეზე, საყრდენი კედლით გამაგრებულ მეხუთე საუკუნის ბაქანზე დგას. თავდაპირველად ამ ადგილას ბაზილიკური ნაგებობა მდგარა, რომლის კუთვნილი რელიეფები მეშვიდე მერვე საუკუნის მიჯნაზეა აშენებული. ტაძრის მშენებლობა დაიწყო მეშვიდე საუკუნის ბოლოს ქართლის ერისმთავარმა ვარაზმა, გააგრძელა მისმა ძემ ნერსემ და დამთავრდა სტეფანოს მამფალის დროს. სწორედ სტეფანოს მამფალი დაკრძალულია ატენის სიონში. ატენის ტაძარი ჯვრის ტიპის ხუროთმოძღვრულ ნაგებობას წარმოადგენს. ხუროთმოძღვარს ხალვათი სივრცე აქვს შექმნილი, რაც ამ პერიოდის ხუროთმოძღვრებაში გაბატონებული ძიების ხანიდან მომდინარეობს. აქედან გამომდინარე ტაძრის გუმბათი უფრო დიდი ზომისა გახლავთ. სამხრეთ კედელზე განაწილებულ საქტიტორო წარწერას, რაც შეეხება, სომხურენოვანია. ამის გამო თავდაპირველად მიიჩნევდნენ, რომ ატენის სიონი სომეხი ხუროთმოძღვრის თოდოსაკის მიერ იყო აგებული. თოდოსაკი გახლავთ 10 საუკუნის 80-იანი წლების რესტავრატორი და იგი აქ რესტავრაციას აწარმოებს ქართლის დიდი ერისმთავრის რატი ბაღვაშის დაკვეთით. ატენის სიონი არის საეტაპო კედლის მხატვრობის ის ძეგლი, რომელმაც საქართველოში საფუძველი ჩაუყარა სხვადასხვა ტაძრების მოხატულობას. მისი მოხატულობის იკონოგრაფიული პროგრამა ასეთია. საკურთხეველში ნაწილდება განდიდება ღვთისმშობლისა, კერძოდ წარმოდგენილია მთელი ტანით მოცემული ღვთისმშობელი, რომელსაც წიაღში უპყრია ძე ფარზე. ეს არის ნიკოპეის ტიპის ღვთისმშობელი. მის ორივე მხარეს გამოისახება მთავარანგელოზები გაბრიელი, მეორე მხარეს მიქაელი. ღვთისმშობლის განდიდების, ეს იგი კონქის მოხატულობის შემდგომ უკვე აფსიდში წარმოდგენილია 12 მოციქული, რომელიც საწინამძღვრო ჯვრის წინაშე მიემართებიან ისეთი მოძრაობით, ხოლო ქვედა რიგში განაწილებული არიან მღვდელმთავრები. ამ მღვდელმთავრებიდან აქ ჩვენ გვაქვს ბასილ დიდისა და ნიკოლოზის გამოსახულებები. რაც შეეხება უკვე დანარჩენ აფსიდებს, მოგეხსენებათ ატენის სიონი 4 აფსიდიანი ნაგებობაა. ჩრდილოეთის აფსიდი თავიდან ბოლომდე ეთმობა ღვთისმაცხოვრის 12 დღესასწაულს და მნიშვნელოვანი გახლავთ სამხრეთის აფსიდი იმ თვალსაზრისით, რომ მთელი აფსიდი დათმობილი აქვს ღვთისმშობლის აპოკრიფულ ციკლს და იმ აპოკრიფული ციკლიდან ჩვენ აქ გამოსახული გვაქვს მახარებელი მთავარანგელოზი გაბრიელი. ციკლს იწყებს ცხვნის უარყოფა, შემდგომ მოდის იოაკიმეს და ანას ხარებები და ასე შემდგომ და ციკლი მთავრდება ღვთისმშობლის მიძინებით. სამხრეთის აფსიდში ასევე განაწილებულია იოსების სიზმარი, რომელიც ერთ-ერთი გამორჩეული იკონოგრაფიული პროგრამა გახლავთ ქართულ კედლის მხატვრობაში დაცულ პროგრამებს შორის. დასავლეთის აფსიდი მთლიანად ეთმობა საშინელ სამსჯავროს, სადაც გამოსახულია მაცხოვარი დიდებაში, მის ორივე მხარეს ესე იგი ვედრების კომპოზიცია, მის ორივე მხარეს გამოისახებია ღვთისმშობელი და იოანე ნათლისმცემელი, შემდგომ მოდიან 12 მოციქული, ანგელოზთა დასი, ქვედა ნაწილში საყდარი გამზადებული, რომელთა წინაშე დაჩუქილნი არიან ადამი და ევა და მოდიან მისკენ მართალთა ჯგუფი, აგერ ერთი ნაწილი მართალთა ჯგუფის, ხოლო მეოთხე მოდის აქვე გვაქვს ჩვენ აბრაამის წიაღი, ესე იგი სამოთხე, რომელშიც მიემართებიან შემდგომ ჯერ მართალთა ჯგუფი, რომელსაც განეკითხავს მაცხოვარი და შემდგომ ისინი შედიან სასუფეველში, ცათა სასუფეველში, სადაც დაბრძანებულია აბრაამი, რომელსაც წიაღში უპყრია მართალი ლაზარეს სული და ამ სასუფეველს იცავს ქერუბიმი სპეციალურად. აქვეა გამოსახული ის ავაზაკი, რომელმაც ჯვარცმის დროს იწამა პირველმა მაცხოვარი. ქვედა ნაწილზე გამოსახულნი არიან წინასწარმეტყველები იერემია, ეზეკიელი და დანიელი. ძეგლი ასევე საინტერესო ატენის სიონის პილასტრებზე გამოსახული პროგრამებით. აქ გვაქვს ეროვნული წმინდანთა გამოსახულებები, ასურელი მამები, გვაქვს წმინდა მხედრები,
ურნალნი წმინდა და ხოლო გუმბათზე გუმბათის გუმბათში უშუალოდ გამოსახულია დიდების ჯვარი ის მე-7 მე-8 საუკუნის ჯვარი ჩვეულებრივ არის დატოვებული იკონოგრაფიულ პროგრამაში რომელსაც შემდგომ უკვე თავდაპირველად ვახსენეთ რომ ის პატიოსანი ქვებით იყო შემკული და ეს მე-11 საუკუნის კედლის მხატვრობაში იქნა შესრულებული და ატენსიონი გამორჩეულია იკონოგრაფიულ პროგრამაში იმ თვალსაზრისით რომ მის ტრომპებზე გამოსახული გახლავთ 4 წმინდა მდინარე ნილოსი, ევფრატი, ტიგროსი და იორდანე. ესენი არიან ანტიკური ჭაბუკების სახით გამოსახული პერსონიფიკაციები, ძალიან მაღალ მხატვრულ დონეზე შესრულებული. ატენისიონის კედლის მხატვრობა მხატვრული გადაწყვეტილებით მსოფლიო კულტურის საგანძურში მნიშვნელოვან ადგილს იკავებს. სამწუხარო დოსტატთა სახელები აქ გამხელილი არ გახლავთ, რადგან არ შემოგვრჩა მათი ვინაობის ამსახველი წარწერები. ატენისიონი თავისი ხუროთმოძღვრებით, განაწილებული წარწერებითა და კედლის მხატვრობით გამორჩეული ტაძარი გახლავთ. იგი მემატიანია საქართველოს ისტორიისა.